აჭარის უმაღლესი საარჩევნო კომისიის ორგანიზებით მნიშვნელოვანი სამუშაო შეხვედრა გაიმართა, რომლის ფარგლებშიც განვიხილეთ უსკოს მოახლებულ არჩევნებში ჩართულობის საკითხები, როგორც საგანმანათლებლო, ასევე ამომრჩეველთა ინფორმირებისა და სხვადასხვა პროცედურების მხარდაჭერის კუთხით, ასევე განვიხილეთ გასული წლის არჩევნები და ის გამოწვევები, რომელიც ორ ინსტიტუციას შორის არსებობს, მათ შორის დეзинფორმაციასთან გამკლავების სტრატეგიები, რაც თავის მხრივ ხელს უწყობს ორ ინსტიტუციას შორის მჭიდრო თანამშრომლობას, კოორდინირებულად საქმიანობების განხორციელებასა და, რა თქმა უნდა, ეფექტიან კომუნიკაციას. უმაღლესი საარჩევნო კომისიისთვის ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან სამუშაო შეხვედრის განხორციელება იყო უმნიშვნელოვანესი. ვისაუბრეთ ამ ორ ინსტიტუციას შორის შესაძლებლობების კიდევ უფრო გაძლიერებაზე. განვიხილეთ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიც არის 2024 წლის არჩევნები და ჩვენს წინაშე მდგარი გამოწვევები, ცვლილებები საარჩევნო კანონმდებლობაში, ასევე ამომრჩეველთა ინფორმირებისა და დეзинფორმაციასთან ბრძოლის საკითხები.